Tetri Tsqaros Municipalitetshi, Sopel Ipnaresa da Kvemo Akhalshens shoris aghmochenili udzvelesi nasakhlari arkheologebistvis da metsnierebistvis kargi mizezia rom ekspeditsiis shedeks didi aghmochena uzoden. Dasakhleba ak pirlad me 5000 tsqrols mitsqrols ari gachenili da me 20 saukonis tanamedrove tanamedrovobde modis me 20 saukonis 20an tsqlebamde uqvetli uqvetli uqxoria adamians ak. Bivakuliet shuabrinjaos ხანის სახსაც ამ ეპოქის ნამოსახლარი დღემდე კავკასიაში გათხრილი არ იყო და შესაბამისად ქვემო ახალშენის ამ აღმოჩენამ ქართული ისტორია და საქართველოს ისტორია საკმაოდ გაამდიდა. Arkeologiuri ekspedicijis parklebshi adgilze gamovlinda sasakhlis nashti, tavdatsviti sistema galavani, mashi chashenebuli koshkebit, sachkhovrebeli da sameurneo nagebobebi. Arkeologebma kidev sam namosakhlars galavnis garet miaklias, kholo am territoriis akhlos gatkhrebi kidev or adgilas mimdinareobs. Dqeshi sadats shua saukunebit datarighebuli namosakhlari aghmochenili da zemo akhalshenshi sadats gamovlinda shua brinjaos khanis qorghani, romelits zveli tseltagritsqvis 20 მერთე მე-20 საუკუნეებით თარიღდება და ტრიალეთის არქეოლოგიურ კულტურას განეკუთვნება. სამარხკამერა იმ დროინდელი მიწის ზედაპირიდან 3.5 მეტრის სიღრმეზეა და როგორც ჩანს ერთი მიცვალებულისაც იყო ესეც განკუთვნილი. ეგი ამ სამარხის მნიშვნელობა იმასია, რომ ძალიან დიდი ხანია უკვე შუა ბრინჯაოს ხანის ყორღანი საქართველოში არ გათხრილა. Რაც არქეოლოგიური ექსპედიციის დროს ყორღანში აღმოაჩინეს, კიდევ უფრო მეტს ამბობს თუ რა წესჩვეულებებით ცხოვრობდნენ იმდროინდელი ადამიანები. Ფორმა ამოჭრილი რაც არის მიწაში სამარხი კამერა ეტლს მოგვაგონებს, ეს იმიტაცია არის ეტლისა, იმიტომ რომ მიცვალებულის დაკრძალვის რიტუალში ეტლი გამოიყენება და შესაბამისად ყავს ხარი. ეს გახლავთ მთელი ხარის ჩონჩხი, მიყავს ეს ურემიო, მიცვალებულის სული გადაიყვანოს საიქიოში. ყორღანის სამარხ კამერაში მეცნიერებმა მიაკვლიეს კერამიკის და ოქროს ნაკეთობებსაც, რომელიც მაღალ მხატვრული დამუშავებით გამოირჩევა. ეს არის საკინძის თავი, რომელიც დამზადებული არის ძალიან რთული ტექნოლოგიით, შესრულებული არის ცვარის მორთვის ტექნიკა. ასევე ძალიან საინტერესო აღმოჩენა გაკეთდა, ეს არის ფუყე ზივი, რომელიც საკმაოდ იშვიათი არის ამ პერიოდისთვის, დამზადებული არის ოქროს ძალიან თხელი ფირფიტისგან. აღმოჩენები თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტში სოფელ იფნარესა და ქვემო ახალშენს შორის რამდენიმე წლის წინ დაიწყო, მაშინ როდესაც რეჟისორმა გოგა ხაინდრავამ სასოფლო სამეურნეო სამუშაობის მიმდინარეობისას უძველეს არტეფაქტებს მიაგნო, რის შემდეგაც მიწაზე მისი ინიციატივით არქეოლოგიური ექსპედიცია დაიწყო. ჩვენ დავიწყეთ აი ამ მიტოვებული სოფლის აღდგენა, მაშინ შევიძინეთ ეს სახლები იმ მოსახლეობიდან, რომელიც აქედან წავიდა და დავიწყეთ სოფლის მეურნეობის აღდგენა. ეს მიტოვებული მხარე იყო მთლიანად და როდესაც ვენახის ძალიან ღრმა კვალი ჭირდება და როდესაც ამ კვალს ვაკეთებდით, წავაწყდით სამარხს. იმ სამარხში აღმოჩნდა პირველი 1000 წლეულის დროინდელი კერამიკის ჭურჭელი. დღეს თეთრი წყაროს მუნიციპალიტეტის ეს რამდენიმე სოფელი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არქეოლოგიური კერაა, რადგან ადამიანთა უწყვეტი ცხოვრების კვალზე ყველაზე ბევრს სწორედ აქედან გაიგებთ და ყველაზე ძველსა და მნიშვნელოვანსაც სწორედ აქ დაინახავთ. აღმოჩენა მდგომარეობს იმაში, რომ ჩვენ სახეზე გვაქვს ძალიან დიდი ნაქალაქარი, არა რაიმე ტიპის ნასოფლარი, არამედ დიდი ყოფილი სამოსახლო ადგილი, რომელიც სხვადასხვა ფენით ხასიათდება და როგორც არქეოლოგები ვარაუდობენ, ეს უნდა იყოს პირველი ადგილი საქართველოში, რომელიც აღმოჩნდა და სადაც ჩვენ ნახავთ, რომ უწყვეტად აქ ცხოვრობდა ადამიანი 5000 წელი ქრისტემდე და დღემდე. ეს არის პირველი ადგილი, სადაც უწყვეტად არქეოლოგიური კვალია.